დიდი სიფრთხილით მოვირგებთ ნიღაბს. დაუბრუნდებით ულმო ბერცენას. ფარსი ყველაფერს ურიცხვა ჩენი ხბავს გახდის მიმზიდველ სამსასტიკ ცენარს. რომ გაიხსნება მუქი ფარდები, სხვისი კარნახი ცხოვრებას ვიცხებთ. გვეგება ფეხქვესთეთრი ბარდები და სიყალბეში თამაშს დავიცხებთ. ფარისეულები ტარს დაგვიკრავენ, რომ გამოჩდებით ცრუ სახით მათზე. თბილი სიტყვები თავს დაგვიკრავენ, გაგვიღიმებენ ყალბათ ჩვენ თვალწი. აწაფებული სიყალბეს ხარბათ გავერიდებით სიმართლის მწარეს. დაგვავიწყდება სცენარი ალბათ, რომ გვინიღბავდა რეალურ სახეს.